Kamera. Mobil olmam da cezanen devremek lazım. Ve biz arasında evet asistansörü çeyelim. Ay dert be bana işte. Geçiriz kalk. Kalk. Bakın daha önce neyse. Çokur çalma tehditoz daha bizde ise. Bravo bizse, bak sesi. Abi de bravo bizim. Bravo heri çor bizim. Bunda da gavte ho pizim kocno metzolis huysi. Armin dat aşis tuena. Kuli skuagvarit gera damgupavs. Vicim gera gvian ikeneba şuela minda leksebi beori. Da ih çoz tundacın tueri. Kisakli minda suedi. Bukharita da kuevri. Zaitu da ese aris. Arter poetsa çem megobar poetebs. Tavis leksebi ar moçomis. Da ძირითადად ესეა, რასაც აკეთებ შემდგომ არ მოგწონს და სხვა რო გიქებს მე რაღაცნაირად აღიქოვის, რომ რაღაცა მოდას ხო არ აყვავდა. ჩემთვის მაგალითად ეს ლექსი იყო ერთადერთი ლექსია, რომელიც ყველა ძალიან შევიყვარე. და დღემდე აი ესე ძალიან ჩემად დამაქვს, რომელიც არ მეშლება. თუ შემეშალა, ბევრი ქების დრაგი. იმ ქვეყანას მივატოვე გაკვეთილი. ამ ქვეყანას მოვეპარე შატალოზე. გადავკარგე ყველა სიტყვა გაცვეთილი, გადაუმალე ყველა ლექსი ბნელ თაროზე. დღეს სიმართლე ისე ძლიერ გამიმძაფრდა. დღეს სალამით გაძვირდა თან დეფიციტობს. ძმის მკვლელობებს ნუმაჩვენებთ ამის გარდა. მზად ვარ ყველა დარჩენილი დგემეთკინოს. მინდა ერთი სატკივარი ავეთკიოთ. მინდა ერთი სიხარულის ხემნი გვაროთ ერთმანეთი. ისევ გულში დავიტიოთ მტერი ლამობს ქართველობით რომ დაგვცალოს. ის მშობელი თავზე ცრემლად გადმოკურებს, გვაძლევს ნიშანს რომ ვირწმუნოთ, ვეღარ ვიცლით. ჩვენი მტრობა ხვალინდელ დღეს შვილს ურთულებს დრო, არავის არ დაგვინდობს ესეც ვიცით. ყნესად ისმის სამებიდან ზარის ხმები. ომის არა ახლა დრო ერთად ლოცვის, საქართველო დავიფიცოთ არა მტრები დაბადებით ვიზეიმოთ, არა ხოცვით. ვეღარ მოვალ აწი ვერცერთ და ყნესილზე. დამაჯერეთ სანამ წავალ თქვენი ძმობა, დრო არ მყოფნის, მე უბრუნდები გაკვეთილზე, სიყვარული ჩაანაცვლეთ ძველი მტრობა. თავსაც შეგაწევთ წერით. შენზე მეტი ვარ მაინც, შენზე მეტი ვარ ახლა. შენზე მეტი ვარ მაშინ თქვის რომ მინდა დახლა, შენზე მეტი ვარ ღამით, შენზე მეტი ვარ ლოთი. შენზე მეტი ვარ ჯიბით არყის რომ დამაქვს ბოთლი. შენზე მეტი ვარ ფიქრით. შენზე მეტი ვარ დარდით. შენზე მეტი ვარ როცა დგავარ შენ სახლთან ვარდით. თავსაც შეგაცდენ წერით. შენზე მეტი ვარ შენით. დიდი მადლობა ქვეყნის საპატიო სტუმრებს, რა ვიცი, მე მგონი კარგი იყო ნამდვილად. რაც ჩატარდა და ბოლოს ერთი საინტერესო გათამაშება ჩვენ კომპანია ჯეობით მიდგას იმ ხარში. პრიზები დააწესა შემოქმედებისთვის რაღაც ეს კომპანია ყოველთვის